და ახლა კურიერის შეკითხვებს ნიუ-იორკიდან მიხეილ სააკაშვილი უპასუხებს. საღამო მშვიდობისა, ბატონო მიხეილ, მადლობთ რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. საღამო მშვიდობისა. ბატონო მიხეილ, სასამართლო გადაწყვეტილებით თქვენს ოჯახს საქართველოში უკვე უძრავი მოძრავი ქონების განკარგვის უფლებაც არა აქვს. სამართლებრივი დავის გაგრძელების საშუალება კი საქართველოში აღარ არის, რადგან სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება საბოლოოა. როგორ აპირებთ ქონებაზე სარგებლობის უფლების აღდგენას? ან თუ აპირებთ საერთოდ ამ მიმართულებით ბრძოლას? მე მინდა პირველ რიგში ვისაუბრო იმაზე თუ რა ქონებაზეა საუბარი, იმიტომ რომ მთელი საღამო ატრიალებენ ქონება, სააკაშვილის ქონება, სააკაშვილის სახლები, სააკაშვილის ნაკვეთები, სააკაშვილის მანქანები. მე მინდა თითოეულმა ადამიანმა, ვინც გვიყურებს, დაფიქრდეს, რაც რა არის ამ ჩამონათვალში. ეს არის ყვარლის სახლი და პროკურატურამ რამდენიც არ უნდა მოყვეს ივანიშვილის ოლიგარქის ჯიბის პროკურატორმა, რომ იქ არის 10 ნაკვეთი თუ 9 ნაკვეთი თუ 8 ნაკვეთი, ეს არის საბოლოო ჯამში 2 ჰექტარის მიწა, 2 ჰექტარი მიწა ყვარელში. ეს არის საცხოვრებელი სახლი, რომელიც არის საცხოვრებელი ფართი, რომელიც არის 75 კვადრატული მეტრი, ნუ პლუს იქ სარდაფი, მარანი და იქ რაღაცა დამხმარე ნაგებობები. ეს არის ის სახლი კი არა, სადაც პრეზიდენტობის შემდეგ გადავიდეთ, როგორც თქვენ სიუჟეტში იყო ნათქვამი, რომ აი გადავიდნენ სახლში. ეს არის სანდრას ბინა, რომელიც მამამისმა უყიდა 90-იან წლებში. და სადაც დავიწყე პრეზიდენტობა, იმავე ბინაში დავბრუნდით, ეს საქართველოს საზოგადოებამ კარგად იცის, ბარნოვის ქუჩაზე. და ეს არის შემდეგ ბებიაჩემის ბინა მშენება, რომელიც შენდება, მგონი 10 წელი უკვე და ვერაფრით ვერ დაამთავრა და თუ ამდენი ფული მქონდა, ერთი ბინა მეყიდა ბებიაჩემისთვის, რა პრობლემა იქნებოდა ხო, რომ დაემთავრებია ეს ბინა. და ეს არის რაღაც ძველი მანქანები, დედაჩემის რამდენიმე წლის იქ რაღაც რა 4, იქ რაღაც 16 წლის თუ 17 წლის Honda სადღაც და ასე შემდეგ. ეხა მინდა თითოეული საქართველოს მაცხოვრებელი დაფიქრდეს, რასთან გვაქვს აქ საქმე. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვის მოვწონვარ, არ მოვწონვარ, რაღაცეები ეწყინა ჩემგან, რაღაც შეცდომები დაუშვით თუ არ დაუშვით. ეხა ამაზე საუბარი არ არის. ეს ქონება, რომელიც დღეს ივანიშვილმა წაიღო, თუ ამ დღეებში წაიღო, ბოლო დღეებში. ეს ქონება არის კლასიკური ნიმუში იმისა, თუ რას ნიშნავს, ჩემო ძმებო ძმასებო, არაკორუმპირებული პრეზიდენტი. რას ნიშნავს სახელმწიფო მოხელე, რომელიც არ იპარავს. რას ნიშნავს პოლიტიკოსი, რომელიც ახმარს ფულს ხალხს და არაფერს არ ახმარს, არც ერთ-ერთს არ ახმარს საკუთარ თავს და საკუთარ ოჯახს. მაჩვენეთ ერთი პრეზიდენტი მსოფლიოში. ერთი პრეზიდენტი, რომელიც 9 წელი იყო პრეზიდენტი მთელ მსოფლიოში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელსაც აქვს უფრო პატარა სახლი, ვიდრე აი ეს რაც არის ჩემი სახლი, ერთადერთი რა ქონება, რაც მე შევქმენი ამ 9 წლის განმავლობაში. აი ეს არის ივანიშვილის სახლი. მე გახსოვთ ერთხელ ვაჩვენე თავის დროზე მთავრობის სხდომაზე შევანალიზეთ ჩინოვნიკების სახლები და ჩემთვის ეს იყო ძალიან პრინციპული საკითხი, რომ არც მე, არც ჩემ ნათესავებს, ახლობლებს, არაფერი სხვა შემოსავლები არ გაჩნდა, ამას ძალიან მკაცრად ვაკრიტიკებდი. აი ეს არის ბანდიტიზმით ყველაზე დიდი ძარცვით 90-იანი წლების მსოფლიოში, როცა გაიძარცვა უზარმაზარი ქვეყანა ყოფილი საბჭოთა კავშირი, აი ეს სახლი შენდება ამ ძარცვით და აი სიდიდით რო ნახოთ, აი ეს არის რაც იქნება პატიოსანის შრომით. აი ეს არის, აი ეს ტიპაჟი. სახლს მართვე, წამართვა აი ეს სახლი. და უფრო სწორად ეს სახლი ეხლა დიდად გამიყორება, აი ესე გამოიყორება ზუსტ ზომებში. აი ეს არის ჩემი სახლის ზომა, აი ეს არის ივანიშვილის ერთ-ერთი მრავალრიცხოვანი სახლების ზომა. და მე ამას იმიტომ ვიძახი, რომ საუბარი არის, ჩემ წყალსად წაუღია ეს ქონება, თუმცა რა თქმა უნდა, ამ პირობებში, როცა პრაქტიკულად ყოველდღიურად შეიძლება სანდრა და ნიკუშა გამოაგდონ თავის მამამისის საყიდი სახლიდან, იმეთქი გაჩერება პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება, ხო? მაგრამ მოდით დავანებოთ ჩემ თავს, ჩემ არსებობას თავის საერთოდ. საუბარი არის იმაზე და რაზეც ყველაზე მეტად მტკივა გული, რომ ჩემი ქონება კი არ დააყადაღეს, საქართველო დააყადაღეს. საქართველოში გააჩერეს ყველა პროცესები. საქართველო არის იმ მდგომარეობაში, სადაც დღეს არის. საქართველოში ხდება ის უკანონობა, რაც დღეს ხდება. საქართველოში ხდება ის განუკითხაობა და დეგენერატიზმი და მარაზმი, რაც დღეს ხდება. ჩემო ძვირფასებო, აი ხა ამასიათ ვიყავი სარფში, ხო? სარფში ვიყავი. იქ შევხვდით პარლამენტის წევრებს, უყურებდი იქიდან ბათუმს და ამაყად ჩაყავთ ბათუმში, იძახიან, აი ნახეთ, რეები გაკეთდა, უცხოელებს უყვებიან. ერთი ახალი დიდი პროექტი არ დაწყებულა ბათუმში ამ ორ წელიწადში. ამაყად აჩვენებ მშენებლობები მიდის რაღაც, რა თქმა უნდა მიდის, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი რაღაცა დავიწყეთ ძალიან. ერთი სახინკლის, ორი სახინკლის გარდა ერთი ახალი შენობა არ დაწყებულა. სამაგიეროდ გააჩერეს. Royal Caribbean-ის ტერმინალი, რომელიც შემოიყვანა წელიწადში მილიონ ტურისტს მინიმუმ. სამაგიეროდ გააჩერეს გონიოს ხიდი, რომელიც განავითარებდა ახალ მთლიან და სივრცეს ბათუმში. სამაგიეროდ გააჩერეს Swiss Hotel-ი, გააჩერეს Trump Tower-ი, გააჩერეს 10-15 სხვა წამყვანი შენობა. როგორ შეიძლება რომ გული არ მომიგო? ეს არის ჩემთვის სკამი არაფერს არ ნიშნავს. ჩემთვის ეს სახლი არაფერს არ ნიშნავს. ეს სახლი უფრო სწორად. უფრო მიყვარს, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ჩემ პირად ემოციებს. საუბარია იმაზე, რომ მოხდა ქვეყნის გაჩერება. დღეს და თან როგორ ბატონო მიხეილ, თქვენ ბრძანეთ, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი რჩება თქვენი მეუღლის და შვილის საქართველოში ყოფნა. ნიშნავს თუ არა ეს, რომ შესაძლოა სანდრა ლულოსმა და ნიკოლოზმა დატოვონ საქართველო? ნუ აქამდე ნიკუშა იყო საქართველოში და სანდრაც ძალიან კეთილშობილურად გადაწყვიტა ეს, რომ ბავშვი ესწავლა ქართულ სკოლაში, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა, ხა მით უმეტეს როცა ყველა სხვადასხვა წარმომავლობის არის ხო, ჰოლანდიელიც არის და არაფერი ცუდი არ არის ჰოლანდიელობაში თავისთავად, მაგრამ ძალიან გვინდა რომ ასე ორივეს გვინდა, სანდრასაც და მე, რომ ბავშვი იყოს ქართველი. მაგრამ სხვა რაღაცას მინდა, აი ეს სახლი, რომელზეც საუბარია ბარნოვის ბინა ეს მეოთხე სართულზე, მეოთხე მეხუთე სართულზე ეს ბინა. ამ ბინის ნახევარი სანდრამ გაყო და როცა გადააქცია თავის საქველმოქმედო ორგანიზაციის სოკოს ოფისად. აქ ამ ბინაში ნამყოფია ათასობით გაჭირვებული საქართველოს მოქალაქე. ჩვენ ბინაში. ამ ბინაში გაიცა ასობით ათასი ლარის თუ მილიონების არა დახმარება. ეს დახმარება, რომელიც ჩვენ როცა საქართველოში დავბრუნდით, მაშინ მართლა $500 დოლარზე ვცხოვრობდით, სანდრას შემოსავალი იყო და ჩემი პარლამენტარის ხელფასი რაღაც რომელიც ძალიან მცირე იყო და ამ ხელფასის ნახევარი გადადებული ქონდა ქველმოქმედებაზე. არა მაშინ როცა ხდებიან რაღაც პირველი ლედები ან პრეზიდენტები და მერე იწყებენ, ხო? ეს იყო ცხოვრების წესი. ეხლა სანდრას ის ბინა, რომელიც გამოიყენა და ყველაფერი რაც ქონდა გამოიყენა იმისათვის, რომ ხალხს დახმარებოდა და საქართველოში არის 10,000-ობით, 100,000, 10,000-ობით მინიმუმ ადამიანი და 100,000-ობით იცის ამან, რომელსაც სანდრა დაეხმარა, რომელსაც ოპერაცია გაუკეთა, რომელსაც სიტყვაზე მხედველობა არ ქონდა, თვალი აუხილა, რომელსაც გადაარჩინა მაგალითად მკერდის კიბოს და ამ შემდეგ, იმიტომ რომ სკრინინგი შემოიტანა. ამ ადამიანებმა ხო იციან სად ცხოვრობთ და როგორ ცხოვრობთ. საუბარია იმაზე, რომ როდისმე გაგიგიათ, რომ ჩემ შვილებს ვინმე შეეწუხებიათ, ვინმე დაეჩაგრათ, სადმე ეჩხუბათ, სადმე დანა გაეყარათ, სადმე უცენზუროდ მოქცეული იყო. შეიძლება გაგიგიათ სადმე რომ რომელიმე ჩემი ოჯახის წევრებს, როცა ოჯახის წევრებზე საუბრობთ. ბებია ჩემი ზია წერეთელი, რომელიც ეხლა გადასახლდა დედაჩემთან ერთად ცხოვრობს, საწყობად ქცეულ ჩვენ ძველ პეკინზე სადაც გავიზარდე მე თვითონ ბინაში, ოთხი ოთახიანი ბინა, ხო? ბებიაჩემს 1927 წელს ზუსტად ესევე გამოაგდეს ბებიაჩემი სახლიდან კომუნისტებმა, იმიტომ რომ იყო ინტელიგენციის ოჯახიდან, იმიტომ რომ დაუხვრიტეს ბიძა და გადაუსახლეს მამა, გადაუსახლეს კიდე ორი ბიძა და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მე მგონა წარსულში იყო და ამიტომ საუბარია იმაზე, რომ როდესაც პრობლემა იმაში კი არ არის, რომ მე რაღაც ქონებაც არ, მე საქართველოში ისაც ვერ ჩამოდიოვარ ჯერჯერობით, ორ ქვეყანაში ვერ ჩავდივარ მსოფლიოში, საქართველო და რუსეთი, მაგრამ სხვა რაღაცა დავფიქრეთ, ჩემო ძვირფასებო. დღეს საქართველოში პრობლემა, აი კამათობენ, რომ პრეზიდენტი უნდა წასულიყო თუ არა სამიტზე, ვითომ ხალხს სხვა საქმე არ ქონდა, იქ რა ქვია, ლუდზე უნდა დაშტრაფონ ხალხი თუ არა. მთავარი რაღაცა მოიშალა. საქართველოს მართავს ერთი უწიგნური, მობანდიტო, დაულაგებელი, დაბოღმილი, ბუნებით დაჩაგრული, მახინჯის სულის პატრონი ოლიგარქი, რომელიც ჩემომჯდარ ამ მთაზე, ამ თავის უზარმაზარ სასახლეში და თვითონ იღებს ყველა გადაწყვეტილებას. თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ვის რა ქონება წაართვას და ვის რა დაუბრუნოს. თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ვინ ჩასვას და ვინ გამოუშვას. თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ვინ გარიცხოს და ვინ მიიღოს. თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, რომ პოლისჯოხი თუ არა იყოს დანიშნოს ამ თანამდებობას თუ იმ თანამდებობას. გინდა დაწყებული პრეზიდენტიდან და დამთავრებული პრემიერ-მინისტრით. ის მოშლილია მთავარი ღერძი სახელმწიფოებრიობის და ძალიან მარტივია მებრძოლების ქონების ჩამორთმევა, რომელიც ეს არის კადიროვის მიერ დამკვიდრებული პრაქტიკა ჩეჩნეთში. როცა მე გადიან ტყეში ჩეჩენი მებრძოლები, კადიროვი მათ ართმევს ქონებას. ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნის საქართველოში, სადაც ჩვენ შევქმენით ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფოებრიობა, სადაც ჩვენ შევქმენით ინსტიტუტები, რომელიც მუშაობდა, სადაც ჩვენ შევქმენით კანონები, რომელიც ასეთ რამეს საერთოდ გამორიცხავს, ეს კანონის ჩარჩოები საერთოდ არ ჩამჯდარა ის, რაზეც ლაპარაკობ. რო ლაპარაკობენ გაფლანგავო, ამ გაფლანგვაში მინდა შეგახსენოთ ყველას, 19 მილიარდზე ხო დაიწყეს ლაპარაკი. 19 მილიარდის გაფლანგვაზე იყო საუბარი, ხო? 19 მილიარდი ჩამოიყვანეს საბოლოო ჯამში 8 მილიონამდე და ეს იყო იუშჩენკოს საპონი, მინდა შეგახსენოთ, უცხოური დელეგაციის მიღების ხარჯები, უცხოეთში გადაადგილების ხარჯები, რომელიც ემსახურებოდა მაგალითად შარშანდელი გაეროში ჩემ გამოსვლა, რომელიც იყო. ძალიან ბევრისთვის მნიშვნელოვანი ეტაპის დასაწყისი ჩვენი რეგიონის ისტორიის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის აქ ფულზე ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ რატოა რა არის ჩემი ფილოსოფია? არ შეიძლება ერთდროულად. აი ყვარელში რო სახლის, ყვარელში სახლის საიდან გაჩნდა ჩემი თუ დამაცადეთ თუ 5 წუთი თუ რამე კითხვები გაქვთ მითხარით, მაგრამ გავაგრძელებ. დიახ, საბანკო ანგარიშებზე გვაინტერესებს. ბატონო მიხეილ, დღეს თქვენმა ადვოკატმა განაცხადა, რომ ყადაღებულია საბანკო ანგარიშებიც. რომელ ანგარიშებზეა საუბარი? ეს ყადაღა მხოლოდ თქვენზე გავრცელდა თუ ოჯახის წევრებზეც? არ ვიცი, ჯერ ერთი მინდა გითხრათ, რომ თუ რამე შემოსავალი მაქვს, მიმდინარე, მე არანაირი დიდი დანაზოგები არა მაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი რაც მქონდა და ყველაფერი რაც მოვიპოვეთ, ჩავდეთ საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში საქართველოში, რომელიც არ არის ჩემი საკუთრება, რა თქმა უნდა, ესენი ისეთ ბანდიტები არიან, რომ შეიძლება საზოგადოებრივ ორგანიზაციაში წართვა, ისე ვერც გავყიდი, ვერც ვიყიდი, ეს პრეზიდენტის ბიბლიოთეკაა და სადაც ხალხი დღეს მაგალითად იყო ძალიან მაგარი ღონისძიება, ასობით სტუდენტი მოვიდა, ამას წინათ შევხვდი საქართველოს საუკეთესო 60 კურს აბიტურიენტს, ყველაზე მაღალი ქულები რო ქონდა და ძალიან კარგი რამდენიმე საათიანი შეხვედრა გვქონდა ამაში შეიდო, ამიტომ მიმდინარე ანგარიშები არ მაქვს. მიმდინარე ჩემი შემოსავლები ეს არის ის შემოსავლები, რომელთაც ვიღებ ლექციებით, რომ და ბევრგან მიწვევენ, ის ბევრგან მიწვევენ და მიხდიან გადაადგილების ფასს, მიხდიან ძალიან ხშირად ძალიან მაღალ დონეზეც არის და ყველაფერი, მაგრამ ეს არ არის ჩემი შემოსავლები, რა თქმა უნდა. ის მე რაც მაქვს, ის მაქვს თან და ყოველდღიურად ვხარჯავ, მაგრამ როცა დავუბრუნდე, აი ყვარელის სახლი. ყვარელის სახლი საიდან გაჩნდა? გაჩნდა იქიდან, რომ ყვარელი ავაშენეთ ხელახლა. ყვარელში ჯერ გავაკეთეთ ლოპოტას ტბა, ყვარელის ტბა, ილიას ტბა, გავაკეთეთ ახალი ბულვარი, გავაკეთეთ იუსტიციის სახლი, აღვადგინეთ და უფრო სწორედ ხელახლა ავაშენეთ ქალაქის ცენტრი, გავხსენით საავადმყოფო, გავხსენით, აღვადგინეთ ძველი მუზეუმი, ხელახლა აღვადგინეთ ილია ჭავჭავაძის მუზეუმი და ქალაქის მუზეუმი, კომპიუტერიზაცია მოვახდინეთ სკოლების, იუსტიციის სასწავლო ცენტრი ავაშენეთ. აი ეს ყველაფერი რო გავაკეთეთ, მერე ისე მომეწონა იქაურობა, რომ გადავწყვიტე ბინის სახლის ყიდვა. მე მიწის ყიდვა. მერე შემომთავაზა ადგილობრივმა გამგეობამ, რომ აგერ არის სახელმწიფო მიწა, ყველაზე მაგარი მიწა იყო სახელმწიფო მიწა ორი ცალი. ერთი ტბის თავზე, აი ივანიშვილი როგორც არის შემომჯდარი მთაზე, ერთი იყო და მეორე იყო იქვე გვერდზე ძალიან ლამაზ ტყესთან. მე ვუთხარი ეს არის სახელმწიფო მიწები, ამას ხელს არ მოკიდებ. ორივეგან უნდა აშენდეს სასტუმრო. მე მოვიყვანე ის ინვესტორები, მე ვთხოვე და ააშენეს ერთმანეთზე მაგარი სასტუმროები ყვარელის მთაზე და მერე ახალ დიდი სიამოვნებით გახსნა და მეორე იქ შატო ძალიან მაგარი. და მე ვიყიდე არსებული ნაკვეთები, თან ვიყიდე თითო და თან როგორია როცა ვიწყებთ განვითარებას, ყვარელში მიწის ფასი იყო რამდენჯერმე უფრო იაფი. მერე ეს ყველაფერი რო განვავითარეთ და ვიცოდი რომ მოიმატებდა სიღნაღის მაგალითზე, ბათუმის მაგალითზე, მაინც არ ჩავთვალე საჭიროდ რომ წინასწარ უნდა მეყიდე. აი მერე ვიყიდე. ჩემი ხელფასი თითქმის ამაზე დავხარჯე და მერე მეორე და მესამე ნაკვეთი რომ მომიდე, რომ ცოტა მომემატებია ჩემ ვენახის და კიდევ ერთხელ მიმეორებ, 2 ჰექტარზე არის საუბარი, 2 ჰექტარზე. ყოველ ჯერზე ძვირდებოდა, იმიტომ რომ უკვე პრეზიდენტის ვენახის გვერდზე იყო მეორე ვენახი. აი ამაზეა დღეს საუბარი. და ბატონო მიხეილ, რა შედეგი შესაძლოა მოყვეთ საქართველოს ხელისუფლებისთვის იმ საქმეებს, რომლებიც პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ არის აღძრული? ჩვენ კიდევ ერთი განცხადება ვნახეთ ვაშინგტონიდან, სადაც მკაფიოდ იყო გაკეთებული მინიშნება ამ თემაზე. ნუ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 21 საუკუნეში, როცა კადიროვის მეთოდებით აკეთებ რაღაცეებს, შენ შეუძლებელია რომ სახელმწიფოს ნეგატიურად ეს არ დაიტყოს და ნეგატიურად ეტყობა. მე ბათუმის მაგალითი მოგიყვანეთ, ხო? ბათუმში ჩვენ ავაშენეთ ახალი ბათუმი. დღეს დედაჩემს ედაებიან სამოთახიან ბინას, რომელიც აქვს კორპუსში ბათუმში, რომელიც სხვათა შორის მე მგონი დღემდე იხდის საბანკო კრედიტს და ιστუმრებს. ამაზე ედავებიან, ხო? და რაღაც საბავშვო ბაღის რაღაც წილზე, ხო? რომელიც ძალიან მაგარი სხვა საქართველოს უნივერსიტეტი, რომელიც ჩემ პრეზიდენტობამ დიდი ხნით ადრე მას ჰქონდა წილიც და გახსნილიც და როგორც ბევრი სხვა უნივერსიტეტი გაიხსნა. მაგრამ ძალიან მარტივი კითხვა არის, ხო? ამხელა ქალაქი აშენდა და ესენი უსინდისო დღეს მაგალითად მოვისმინე, უბრალოდ დღეს მოვისმინე, რომ აი დაბი ჯგუფი მაგარი რაღაცას გატყობინებ. დაბი ჯგუფი გახსნის ახალ სასტუმროს საქართველოში 7 ვარსკვლავიანი კაზინო ესა ისა რა მაგარ რაღაცას მივახცი. აი ამიტომ ვიყავი ემირატებში, მთავრობამ გამოაცხადა. ეგ დაბი ჯგუფის სასტუმრო, მე ვისაც სკლეროზი არ აქვს, მინდა შევახსენო, რომ სისხლი ჩავამთხია მაგაში. 7 წელია ვაშენებთ და ორჯერ გააჩერა ამ მთავრობამ, როცა მოვიდა. ეს სასტუმრო ხანაშანი მოდო ხანა, მერე ავტეხეთ ერთი ამბავი, ინვესტორი ჩავრიეთ და ძალით მერე გააგრძელეს. იმ კაცის სახელი, ვინც აშენებს ამას, ერქვა ბათუმში ბულვარს, იმიტომ რომ 20,000 პალმის ხე გვაჩუქა, შეიხნახაიანის, ძალიან კეთილშობილი კაცია. პირველი რაც გააკეთეს, პირველივე კვირას ბათუმის ახალმა საკრებულომ გადაარქვა შეიხის სახელი დიდი უმადურობის ნიშნად. იმიტომ ამ კაცს არაფერი არ უნდოდა, 20,000 პალმა აიღო ესე, ამ ჯიბიდან ამოიღო რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი ესე აჩუქა ქალაქს, ხო? და დღეს მთავრობა აცხადებს თავხედურად, რომ რაღაც მივაღწიეთო, აშენდება ახალი სასტუმრო. მე გამიხარდებოდა რომ რამე ახალი ააშენო, მაგრამ საუბარი იმაზე რომ უცხოეთშიცაც ეტყობა ეს რომ ქვეყანა არის გაჩერებული. როდესაც საუბარი არის იმაზე რომ წავიდნენ ოკაცეს კანიონი გახსნეს, რომელიც მე გავხსენე და მე ძირითადი ნაწილი აშენებული მქონდა და აი გავხსენით კანიონი, რა მაგარი რაღაცა. ერთი ის არ უხსენებიათ რომ კანიონი გახსნეს, მაგრამ არ აღადგინეს დადიანების სასახლე, რომელიც დაწყებული ქონდა, გააჩერეს იმ კანიონში იყო კიდე სამი პროექტი. გააჩერეს აქედან ორი პროექტი და ერთი პროექტი, იმიტომ რომ მსოფლიოს ბანკის იყო და ვერ იტყოდნენ ამაზე უარს, იძულებული იქნენ ესე გაუბედურებოდ დაემთავრებიათ. ქვეყანა არის დაპაუზებული, ქვეყანა არის გაჩერებული, როგორც არის კახელების აღმახნული და ქართლები დაღმაფარცხესო, ეს დაღმაფარცხვას აღარ არის. ეს არის რეალურად სახელმწიფოებრიობის ეროზია, სახელმწიფოებრიობის გრევა. ძირითადი პროექტების, აბსოლუტურად ყველა ძირითადი პროექტის გაჩერება, როგორ შეიძლება რომ დღევანდელ პირობებში, როცა უკრაინაზე აღარ მიდის, როდესაც ეს ტვირთები რუსეთიდან, ჩვენი რკინიგზა რა ძარცვაა და რა ყაჩაღები მიიყვანეს ეგეთი, მართლა მეტი არაფერი არ ქვია, რა ყაჩაღები და რა ბანდიტები, ვინ არის ეს უჩა ესეთი ივანიშვილის მამიდაშვილი, ახალი ნუგზარ შევარდნაძე, რომ 30%-ამდეა შემცირებული საქართველოს რკინიგზის ტვირთბრუნვა, როცა უნდა იყოს გაზრდილი მინიმუმ ორჯერ უკრაინული მოვლენების შედეგად. ესე იგი, მიდის მასშტაბური გლეჯვა უკვე, მასშტაბური განაწილება, ეს მარტო პრემიები არ არის ასობით მილიონი. ჩვენ ბიუჯეტი გავზარდეთ 11-ში. ერთდროულად არ გამოდის. ერთი ხელით რომ ჯიბეში იდო და მეორე ხელით ქვეყანა აშენო, ესე არ გამოდის. მე ავაშენე ჩემი სახლი, მაგრამ ჩემ სახლს ჰქვია საქართველო. ჩემ სახლს ჰქვია საქართველო და ეს სახლი არის დღეს დაყადაღებული და ამ სახლს უთხრიან ახალ ძირს და ამ სახლს არ ამთავრებენ ბოლომდე, იმიტომ რომ მერე მთელი რიგი ფლანგები მქონდა დასამთავრებელი. ამიტომ მე მინდა საბოლოო ჯამში ვუთქვა ერთი რაღაცა რა და ამაზე გავამთავრებ, რომ ის ყველაფერი რაც ხდება, ამ ხალხმა, ეს ხალხი არც მალავდა რომ ამას გააკეთეს. ივანიშვილმა ხო თქვა, მე ამის მერე ვიყავი სარფში და ვნახე რიგები. ივანიშვილმა ხო თქვა, იდგეს ხალხი რიგებში, რა მნიშვნელობა აქვს, მაინც საქმე მაინც არ აქვს, უმუშევრე რა საჭიროა ეს იუსტიციის სახლებში, თქვა და გააკეთა. არის რიგები აეროპორტში, არის რიგები საბაჟოზე, არის რიგები იუსტიციის სახლებში და მომსახურებაში. ხო თქვა რომ გაგებით მოეკიდეთ კრიმინალს და ხო დაუდგეს კრიმინალებს ჩვენი აშენებული იუსტიციის სახლის წინ ერთადერთი რაც ამ მთავრობამ შექმნა მთელი მე განმავლობაში იყო ძეგლი კრიმინალებისადმი დადგმული იუსტიციის სახლის წინ. მოიმატა კრიმინალმა და რეალურად ეს ხალხი არც მალავს რას აპირებს. ამიტომ ქართულმა საზოგადოებამ უნდა მიიღოს თავის გადაწყვეტილება, თავის დასკვნა. მე ძალიან ღრმა რწმენა მაქვს ქართული საზოგადოების. აქ საუბარი მე არ მალაპარაკებს არაფერი პიროვნული ისა, იმიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც დიდი ქონება არ მქონია, არასდროს არ გამოკიდებულ ვარ ამას. კი, თუ გარეთ ქუჩაში დატოვებენ ჩემ ოჯახის წევრებს, მეწყინება, მაგრამ ეს არ იქნება საბაბი იმისაც, რომ თუნდაც გავრბრაზ და გამწარდი ან ვიღაცაზე შურისძიება მომქმედებს, იმიტომ რომ დღეს ისინი მოქმედებენ შუა საუკუნოვანი შურისძიების წესით და 21 საუკუნეში და ჩვენ გავაგრძელებთ ადრე თუ გვიან და მე ბევრად უფრო ადრე ვიდრე ბევრს გონია ახალ თანამედროვე სახელმწიფოს მშენებლობა შურისძიება ვერ იქნება ის მისი მოტივატორი, როცა მოვა ახალი ნორმალური მთავრობა, ის ის აღარ იმოქმედებს შურისძიებით. ამათ შეუძლიათ მხოლოდ გრევის ენით, მხოლოდ შურისძიებით, მხოლოდ შეჩერების ენით ლაპარაკი, ხო და ტყუილების. ჩვენ რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა ამათ გვიქნან ახლა, ერთი რაღაცა მინდა ვთქვათ, არასოდეს უნდა უთხრათ ჩვენ თავს არ ვიძიებ შურს, იმიტომ რომ შურისძიება თანამედროვე სახელმწიფოებო არის შეუთავსებელი და ყველაზე დიდი სასჯელი რუსეთიდან მოვლილი ოლიგარქის და მისი პატრონის პუტინის იქნება ის, რომ საქართველო გააგრძელებს თანამედროვე სახელმწიფოს მშენებლობას. ამიტომ ჩვენ უნდა შევხვდეთ ყველაფერს მტკიცედ, წყნარად და გავაგრძელოთ ჩვენი ორგანიზება იმისაც, რომ საქართველო დაუბრუნოთ თავის।